Patron sa urtcoi ne-am obdit rom. An rom guitrat aira unda gaketdes story poli rogori ikne boda story politika. Imistuis rom aseti incidente bi vitarebis eskalatsia ar moxtes svadros. Იცით 25 წელიწადი ამ სფეროში ვარ და უკვე მეოთხე ხელისუფლებასთან მაგ ჭიდრო კომუნიკაცია რაზეც ველაპარაკები და სახალხო დამცველთან არსებობს ესეთი ორი საბჭო ეთნიკური და რელიგიური რომელიც ყოველწლიურად რეკომენდაციებს აქვეყნებს. Ალბათ ბოლო 10 წელიწადია ეგრეთ წოდებული copy-paste-ით გადმოგვაქვს ის რეკომენდაციები რომელიც unda gaithvalistinos svadasvo uchqebebma matchoris ganatlebis saministrom zalovanma uchqebebma da ratom zalovani uchqebebze saubrobt khulme pirvel rikshi rodesats mangalitsat etnikur an religiur interesebze saubrobt 30 tselitsadi es sabchuta memkvidreobidan es memkvidreobit gadmogivida ეს საკითხი აუცილებლად უსაფრთხოების პრიზმით არის ხოლმე. Ამაზე ის უწყება კი არ საუბრობს, რომელიც გვაქვს ჩვენ და არსებობს სამინისტრო, რომელიც კურაციაშიც უნდა იყოს ეს საკითხი, სამწუხაროდ დღეს ესენი ვერ უნდა ხემემანდ, თვალში არ მომხედრია და ეხა ცოდვა რომ მინდა ჩავიდინო და თქვა რომ შეიძლება მან იმყოფებოდნენ ამ მოლაპარაკების პროცესში, მაგრამ ძალიან ბევრ ადამიანს ვესაუბრე ამ ბოლო 24 საათის განმავლობაში, მთელი დღე და ღამის ამულში სრული კომუნიკაცია მქონდა იქ ადგილობრივებთან, ჩასულ ადამიანებთან და სამწუხაროდ ხაროთ ძალიან ბევრმა უწყებამ არაადეკვატური ნაბიჯები გადადგა და იმიტომაც მიიღეთ ის შედეგი, რა შედეგიც მიიღეთ, თორემ გარწმუნებ ნებისმიერ რაიონში, სოფელში დასახლებაში ხდება ხოლმე ესეთი სახის კონფლიქტები და ზუსტად ვიცი რა გახდა მიზეზი ამ კონფლიქტის და ნამდვილად რა გახდა მიზეზი ბატონო მივიდნენ მაღაზიაში და სთხოვეს ვალად მორი ამყოფით ნიადაგზე, მაგრამ მიზეზი არავინ ასობს. მე ჩემი საზრით მიზეზი არის ის, რომ არის უსამართლო დამოკიდებულება ბულება საკუთარ მოქალაქების მიმართ. Არა აქვს მნიშვნელობა ეს ეთნიკურად აზერბაიჯანელი იქნება სომეხი თუ ნებისმიერი სხვა, თუ ქართველი თუ ეკომიგრანტი თუ ასე შემდეგ. Როდესაც შენ საკუთარ მოქალაქესთან მიმართებაში დამოკიდებულება გაქვს არასამართლიანი, მაშინ პროცესში ერთვებიან გვერდზე სოფლებიდან, გვერდზე რაიონიდან ჩამოსული ადამიანები, აქ იღვიძებს მერე ეთნიკური, რელიგიური ჯგუფი და ასე შემდეგ. Ანუ სამართალს ხალხი ეძებს აბსოლუტურად სხვა ფორმებით და არა იქ, სადაც უნდა ეძებდეს და ვისი ვალდებულებაც არის უშუალოდ. ეს არის ხელისუფლების ვალდებულება უკაცრავად, მაგრამ ჩვენი ჯიბიდან ამოიღებული თანხებით იღებენ იმას, რა ქვია მაგას, ანაზღაურებას, იმ შეღავათებს, რა შეღავათებს აქვთ, შვენიერი მანქანებით გადაადგილდებიან და მე მგონი არ იყო ისა 140 კილომეტრია დმანისამდე მაქსიმუმ ნებისმიერ წეტილამდე შეეძლოთ გუშინვე ჩასულიყვნენ და კომენდანტის საათი მათ ნამდვილად ვიცი რომ არ ეხება და გუშინვე რო ჩასულიყვნენ და ადეკვატური რეაგირება მოეხდინათ, გარწმუნეთ რომ დღეს ესე თვითარებას ჩვენ არ მივიღებდით. Ანუ დაგვიანებული რეაგირება იყო ერთ რა თქმა უნდა და ამაზე საუბრობდა ყველა და კიდევ ერთ საკითხზე მინდა ხაზგასმით თქვა რომ გუშინ ვისაც ვესაუბრე ყველას უსაუბრე ოდი ერთ საკითხს არის თუ არა იმის ნიშნები რომ შეიძლება ეს იყოს პროვოცირებული და ხშირად ყოფილა რა სხვადასხვა სახის კონფლიქტები და ნუ ბევრჯერ როდესაც გაარკვევს სიტუაციას ნუ იცი რომ მართლა არავინ არ დგას ამ სიტუაციას დღეს სამწუხაროდ ვერავინ 100%-ით ვერ გამცა პასუხი იმაზე რომ არის თუ არა თუ იკვეთება თუ არა ამ ყველაფრის უკან პროვოკაციის ნიშნები ანუ ყველას საფუძვლიანი ეჭვი აქვს რომ ვიღაცა იყო დირიჟორი, რომელიც ამ პროექტს რა თქმა უნდა.